გამარჯობათ მეგობრებო. მე დღეს გასწავლით თუ როგორ უნდა გავაკეთოთ კაპუთში ყველაფერი უფასოდ სრულიად. ანუ შეგვიძლია გამოვიყენოთ პროც, რავი, ჩვეულები უფასოდ გამოვიყენოთ, ყველაფერი ერთად შეგვიძლია გამოვიყენოთ, ან ეს ყველაფერი უფასოდ. პირველ რიგში რაც ვაკეთებთ ეს არის, რომ Create Projects დავაჭიროთ და კაპუთი გამოვიწეროთ. დავაწერით ამას. და ეხლა რა ვშვებით? მოკლედ, როდესაც ჩაირთვება, ამას დავაჭერთ და რასაც გვინდა იმ ვიდეოს ავტვირთავთ, რომ გავაკეთოთ. მაგალითად აი ეს. მოკლედ, აქ გადმოვიტანთ, რავი, რასაც გვინდა იმას გავაკეთებთ. აი ეხლა უყურეთ, კარგი. მოკლედ, აი ესე გადაიტან ამას. ესე და რაც არის პრო, იმას გამოვიყენებ, რომ დაგარწმუნოთ იმაში, რომ მართლა შეგიძლია ეს გააკეთო. აგერ ეს ხო არის პროს მიჩვენებს, აგერ, აკა, დავაჭერ. всё, დამატებულია ეს ეფექტი. ეხლა აქ გავჭრათ და დავადოთ transformation რაღაცა, აი ეს. ესეც ხო არის პრო. აი, გააკეთა როგორც და ესეც. ხო, მოკლედ, შემდეგ რასაც ვაკეთებთ, ეს არის, რომ ანუ ვიდეოს ესე ვაკეთებთ, მარჯვენა კლიკით, დავაჭერთ და აქ არის Create Clip, ეს. ამას დავაჭერთ. და ანუ ერთი მათ იქცევა ყველაფერი. ოღონ ეფექტებიც იქნება, აი. ხედავთ, აი, იქნება ჩვეულებრივ ყველაფერი. მოკლედ, შემდეგ რასაც ვაკეთებთ, აქ აი ესე თუ არის მოქმედებს, ამას უნდა დააჭიროთ ამ ვიდეოს. შემდეგ აქ ვიდეო, ანუ აქ და აქ უნდა იყოს იმენა ვიდეოებში გადადით. ჩამოსკროლეთ და Motion Blur მონიშნეთ. ეს ჩამოწიეთ ბოლომდე და დაელოდეთ. ეს სანამ არავა 100%-ზე, მაგამდე არაფერი არ გააკეთოთ. მოკლედ რა. მოკლედ დაველოდოთ. როგორც ჩანს, მორჩა ვიდეოს გაკეთებას 100%-ზე ავიდა და всё, ეგ არის. ახლა ამას ჩავკეცავთ. ვაწვევით Windows და R-ს. ან შეგვიძლია მეორნაირად აქ ჩავწეროთ. Run. ან იგდებს, მაგრამ კარგი დავიდოთ. ეს Windows R-ს აწვევით, გიგდებს ამას რა. და ეს, ანუ რაც უნდა ჩაწეროთ, ვიდეოს აღწერაშია გადადით, დააჭირეთ მაგას და იქ იქნება აუცილებლად. მე ამას აქ ჩაწერთ, ანუ თქვენთან იქნება, ნახეთ როგორ. ანუ თქვენთან იქნება ესე რა, რომ დააკოპიროთ მე ამას ჩაწერთ ეგრევე ესე. ოკეის მისცემთ. და როდესაც შეხვალთ, აქ დაგხვდება თქვენი ვიდეო, რომელიც გააკეთეთ. ამ ვიდეოს აიღებთ და გადმოიტანთ აქ. всё. ამას უკვე წაშლით, იმიტომ რომ აღარ გჭირდებათ. როგორც ჩანს ეს ვიდეო უკვე გააკეთა, მაგრამ ანუ ეს არის 30 იმაში რა, FPS-ში და თუ გვინდა რომ უფრო კაი ვიდეო გამოვიდეს, ამ ვიდეოს წავშლით და მარჯვენა კლიკით დავაწვევით delete. ამ ვიდეოს ჩავაგდებთ უკვე რაც გაკეთებული გვაქვს პირდაპირ აქ დაბლა. და ეხლა ვაკეთებთ ესეთ რამეს. აქ ხო გვაქვს exports დავაჭერთ და ჩვეულებრივ რასაც გვინდა იმას ვიზოთ. აგერ FPS გავზარდოთ 60 გავაკეთოთ. ნახეთ, აი 30 რო არის ცუდია, იმიტომ რომ წამში იტვირთება 30 კადრი. და აქ კიდე წამში იტვირთება 60 კადრი და უფრო ხარისხიანი ვიდეო გამოდის. აქ შეგვიძლია 4K-ზეც აუწიოთ, 4K-ზეც, როგორც ჩვენ გვინდა. ანუ კაი, ნუ ესე იყოს. ახლა კი exports დააწვევით. დაელოდებით უბრალოდ, სანამ ეს 100%-ზე აიტვირთება რა. ჩემ პატარა ვიდეო და იმიტომ იტვირთება ეს რა. მაგრამ თქვენთან ცოტა ხანს მომდება, დაწონებული ვარ. თუ დიდი ვიდეო.
როგორც ასე როგორც ჩანს უკვე გააკეთა open folders დააწვევით აქ დაკლიკავთ გადმოვიდავნთ აქ თუ არ გადმოვიდა მარჯვენა კლიკით აწვევით copy უბრალოდ copy ამას დაკოპირებულს გადმოვიტანთ და ეგ არის რა თქვენი ვიდეო გაკეთებულია უკვე chance რა всё მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო თუ მოგეწონათ ვიდეო და ლაიქეთ არხიც გამოიწერეთ და შევხვდებით მომავალ ვიდეოში